შევიდე? დაურეკეთ მაშინ და კითხეთ. რა ხდება? არ პასუხობთ? შევიდეთ მაშინ და კითხოთ რა. მე შევალ თუ გნებავთ, იმიტომ რომ ძალიან დაგვიანდა, განიხილავენ საკითხს და მერე აღარ მინდა შესვლა უკვე. შეხვალ თუ შევიდე? რა ხდება? ერთი წუთით. ერთი წუთი განიხილავენ საკითხს და აღარ მინდა მერე შესვლა ქალბატონო. კითხეთ საერთოდ მიშვებენ თუ არ მიშვებენ, მე მაინც გავიგო. ერთი წუთის მერე გავიდა ხუთი წუთი უკვე და ვიცოდე უნდა შევიდე თუ არ უნდა შევიდე. დიდი ბოდიში, ანუ მიშვებთ თუ არა ბიუროზე მინდა რომ გავიგო. და ჩემს რედაქტორს აბა რატო უთხარი ჩემოვიდესო მაშინ? მოგიშალა ნერვები, ბიუროა დაწყებული და მოგიშალათ ნერვები რას ქვია? მაშინ გეთქვათ რომ არ შემოვიდეს, მე გელოდებით აქ. ჯდომაზე მობრძანი.